რაც წაგვიკითხავს, ან რაც მოგვისმენია და რაც დაგვიკრია და რაც გვინახია, ყველაფერი არანორმალურია. რაც მოგწონს. ლევანი ჩემი ძალიან დიდი ხნის მეგობარია, 25 წელია ვიცნობ, ადრე უკრავდით ერთად. 90-იანებში შეგეთი ჯგუფი იყო ამორალი, ხა წერილი ქვია ამ ჯგუფს და იდეა გაჩნდა, უფრო კეკოსგან წამოვიდა იდეა. ლევანის ერთ-ერთ ჯგუფს ერქვა მკვდარი სულების არდადაგები და ლევანის თავარი მოტივაცია ჩვენ რასაც გვიყვებოდა იყო, რომ უნდოდა რომ თავისი ძველი ჯგუფი ისევ აღედგინა. აი ეს მკვდარი სულების არდადაგები უცებ ესე ამოტივტივდა. ირადად მე უფრო მინდოდა რომ ეს ყოფილიყო ფილმი მუსიკოსზე. მაგრამ აი კეკოს დაკვირვებიდან, აი ლევანის ცხოვრების დაკვირვებიდან უფრო რაღაცნაირად ლევანის სოციალურმა ყოფამ უფრო დაინტერესა. ჩვენ ფაქტიურად 2 წელი ვცხოვრობდით მათთან ერთად და ნუ თავიდან რა თქმა უნდა ჩვენც უხერხულად ვიყავით, ისინიც უხერხულად რაღაც, მაგრამ დროთა განმავლობაში უკვე ვეღარც გვამჩნევდნენ. და ლევანის ყოველდღიურობა იყო ეს. ამ 14 კვადრატულში დედა და შვილს შორის ისიც დაირღვა საკუთარი სივრცის აღქმა, გაერთიანდა მათი სივრცე და ეს როცა დავინახე, რომ ლევანის და დედამისის რაღაცნაირი სამყარო ერთი იყო, ხო, ვიფიქრე, რომ ანუ ზუსტად ამ მიმართულებით უნდა წავსულიყავით. რაღაცნაირი ცოცხალი ტიპია, მიუხედავად იმისა, რომ სიდუხჭირეში ცხოვრობს, რაღაც არ უმართლებს პირად ცხოვრებაში მუსიკალურად. მაინც რაღაცნაირად ამას იუმორით აღიქვამს, ბეულმა პრინციპში შეიძლება თავისთავად ამოიწნოს და რაღაცნაირად მინდა რომ ეს დაინახონ რა, რომ არ ნიშნავს სიდუხჭირე იმასო ცხოვრება დამთავრდა და არაფერი არ გამოდის რა. ეს არის ყო მასშტაბური პროექტი, კინოცენტრის დაფინანსება აბსოლუტურად საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ დაგვესრულებინა ეს ფილმი. ვფიქრობთ, ისეთ პლატფორმებზე გავაგზავნოთ ეს ფილმი, როგორც არის IDFI მაგალითად, ერთ-ერთი ახლა იხლავაზე გვაქვს ასევე გაგზავნილი სარაევოზე და ვფიქრობთ, რომ აი ერთ-ერთ ესეთ ადგილას იპოვნის თავის მაყურებელს. ჯახვედიდან ნორჩი მარდო შევდა შემომერია მოდი ერთად ვიმღეროთ მარტო არ მიმღერია.